მანუს მაკეფერი სულ 23 წლისაა, მაგრამ უკვე ავღანეთში და უკრაინაში იმსახურა. მან ერთ თვალში მხედველობა დაკარგა, როდესაც ზაპორიჟიის რეგიონში იბრძოდა. მეორე თვალი კი ნაწილობრივ დაზიანებული აქვს. სინამდვილეში ეს ძალიან დიდი უბედურება არ არის. ეს ჯარისკაცად ყოფნის საფასურია. საშუალო სკოლის შემდეგ მაკეფერი ჯარში ჩაეწერა და ავღანეთში რამდენიმე კვირის განმავლობაში იმსახურა, სანამ 2021 წლის ზაფხულის ბოლოს ამერიკულმა ჯარმა ქვეყანა დატოვა. მქონდა შეგრძნება, რომ საკმარისი არ გავაკეთე. ჯერ კიდევ მქონდა სურვილი ხალხს დავხმარებოდი. 2022 წლის თებერვალში უკრაინაში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის პირველი კვირის ბოლოს მაკეფერი უკრაინაში იყო და საერთაშორისო ლეგიონს შეუერთდა. უკრაინაში პირდაპირ ეხმარებოდი ადამიანებს, რომლებიც ამერიკელების მსგავსად რევოლუციურ ომში იყვნენ. გრძნობდი, რომ ამ ქვეყნის პრინციპებს ვემსახურებოდი. 2022 წლის 1 აპრილს მაკეფერი ერთ-ერთი პირველი მებრძოლი იყო, რომელიც ბუჩაში შევიდა. კიევთან ახლო ქალაქში, სადაც გაეროს თანახმად რუსმა ჯარისკაცებმა 400-ზე მეტი სამოქალაქო პირი მოკლეს. და რა თქმა უნდა, ადგილობრივები ამბობდნენ, „ჰეი, სად არიან ჩვენი ქალიშვილები, სად არიან ჩვენი ბავშვები?“ ეს ბოლოს მაშინ ვიტირე. ნანახმა მაკეფერს ბრძოლის გაგრძელების мотиваცია მისცა, მაგრამ 2022 წლის აპრილში ორი ხივში საარტილერიო ყუმბარა მოხვდა ბეტონის კედელს პირდაპირ 20 წლის მებრძოლის სახის წინ. თითქოს სახეში ქვების გროვა მომხვდა და ამასთანავე აფეთქება ისეთი იყო, თითქოს თავში მუშტი მომხვდა. საავადმყოფოში მწოლიარესაც ფრონტის ხაზზე წასვლა სურდა. მთელი დროის განმავლობაში გონება არ დამიკარგავს. ახლა ვმკურნალობ, რომ უკან დავბრუნდე. უკან დაბრუნება გსურთ? დიახ, მსურს. შეერთებულ შტატებში გაკეთებული რამდენიმე ოპერაციის შემდეგ მაკეფერი მიხვდა, რომ ერთ თვალში მხედველობა არ უბრუნდებოდა, მეორეში კი ნაწილობრივი მხედველობა ჰქონდა. ამიტომ მან და მისმა მეგობრებმა შექმნეს საქველმოქმედო ორგანიზაცია სახელად The Victory Team, გამარჯვების გუნდი. ისინი სამხედრო ნადავლს, ფრონტზე ბრძოლის ველზე შეგროვებულ ნივთებს ან გამოუსადეგარ ტყვია გაუნტარ ჟილეტებს კოლექციონერებზე და მუზეუმებზე ყიდიან. შებოსულ თანხას კი მთლიანად უკრაინაში გზავნიან. ახლა არის შანსი რუსეთის პრობლემა სამუდამოდ გადაიჭრას. უკეთესია რამე აკეთო, ვიდრე არაფერი აკეთო. ამიტომ ომის ზალის ხმების მხარდაჭერა აბსოლუტურად აუცილებელია. მაკეფერმა და მისმა მეგობრებმა უკვე დაახლოებით $300,000 შეაგროვეს, რითიც უკრაინული ჯარის მომარაგებას ეხმარებიან, რომელიც რუსეთის ჯარის წინააღმდეგ ბრძოლას კვლავ აგრძელებს.